სტიქია სამეგრელოში ძლიერი წვიმების გამო პრობლემებია თითქმის ყველა მუნიციპალიტეტში დათმორილია სახლები, ეზოები, სავარგულები. სოფელ ქარიატაში მდინარე ხობის წყალი კალაპოტიდან გადმოვიდა და სახლებში შევარდა. მოსახლეობა დახმარებას ითხოვს. დავით მანია გვიერთდება სტიქიის ზონიდან. Goram როგორც formulas ma aqorebels tsina gamoshobebshi tsuqobodit stikhis gamo faktobrivat mtel samegreloshi problemebi ari shekmnili qela munitsipalitetshi faktobrivat datmorilia sakhlebi mdinareebi kalapotidan aris gadmosuli dazianebulia sagzao infrastruktura dazianebulia asave khidebi ushualo da akhla chveni mqopebi tsalinjikhis munitsipalitetis sofel pakhulanshi da akhla maqorebels pirdapir etershi vachvenebt kadrebs tu ravitareba aris adgilze es aris qldovani masa romelits gush გადაუღებელი წვიმების შედეგად დაიძრა დაახლოებით 2000 კვადრატული მეტრის ფართობზე არის საუბარი და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის ის არის რომ ეს კლდოვანი მასა ახლა მდებარეობს უშუალოდ საცხოვრებელი სახლების თავზე ფაქტობრივად შეიძლება ითქვას ნებისმიერმა ბიძგმა შეიძლება და ან თუ გაგძელდა წვიმა მასე შემთხვევაში შეიძლება ეს კლდოვანი მასა ჩაიტანოს ქვევით და დააზიანოს საცხოვრებელი სახლები რაც ხნის რა თქმა უნდა დღეს შესაბამისად მოსახლეობაც ახლა სახლებში გაჩერებისას ეშინია როგორც უკვე გითხარით ამავე სოფელში დაზიანებული არის საგზაო ინფრასტრუქტურა ფაქტობრივად წაღებული არის ფახულანი ჭალე მუჟავას დამაკავშირებელი ხიდი და ფორმულას მაყურებელს ახლა შეუძლია ნახოს ის კადრები რაც ჩვენ დღეს ადგილზე გადავიღეთ ასაც ხედავთ თხილნარი იყო A, შემოსავალი ამის მქონდა და ასე ცხოვრობდით რა. Esa ჩვენი შემოსავალი. Ე რამ გამოიწვია ეს შედეგი? Да, შედეგი წვიმა. ხევით და იზრა ეს საძროხე არის დაშლილია რა. შეჭერა თუ საძროხე. ხევით ხა სახლი დგას რეალურად? Мере სახლი დგას. იმუქრება სახლი იქნება. Როგორ არის იმუქრება? ბავშვები 4 მგავს ბავშვები რა შიში არ გვიძინია რა საღამო ისე დილამდე ისე გავათენეთ. 2000 კვადრატული მეტრი ხო? ხო, მაგრამ იქითაც გაბზარულია ეს ვარიანტი არა, ერთი კაი წვიმა უნდა და ესე ჩამოდის. წვიმდა, ხო, განსაკუთრებით. Და გვიან მოხდა ეს, დაახლოებით 10-დან 14 საათამდე. შემოძიძები გაფიქებულია, ზავალი ჩამოსულია. დიდი ეს ნაწილია მხოლოდ დარჩენილი და ეს ახლა რომ გადადიხარ. საშიშია, მაგრამ საშველი არ იყო რა წამოსულიღავით. სახი ფათოა, როგორ არა, აკეთი იქით ხო ხედავთ, ესე იგი ხრეში უკვე წაღებული აქვს და არ არის ნორმალური გადასასვლელი, მაგრამ აი უბრალოდ ეგ ის შუაში ის რო არის ადგილი გადასასვლელი, აი ამითი ამის იმედით ახლა უცბად გადავართ ხეები და რა არ მიქონდა თურმე ამას და საშინელება იყო, მაგრამ რა ვიცი ჯერ არ ახსოვს ახლა აქ მაცხოვრებელ ადამიანს ასეთი საშინელება რაც წუხელის მოხდა. გადაუღებელი წვიმების შედეგად ადიდა მდინარე, შესაბამისად წაღებული არის როგორც ხედავთ ფახულანი ჭალე მუჟავას დამაკავშირებელი ხიდის ერთი ნაწილი, მიმოსვლა ამ ეტაპზე შეწყვეტილი არის, ასევე ფახულანის აბსოლუტურად ყველა უბანზე მიმოსვლა შეჩერებულია, წაღებულია ხიდბოგირები, გზები, სახლებს შეექმნა პრობლემები, რამოდენიმე საყოფაცხოვრებო საკარმი და ნაკვეთი მთლიანად არის ჩამოსული, ნუ მოკლედ კატასტროფული ვითარება ამ მომენტში ფახულანის ადმინისტრაციულ ერთეულში. მაყურებელ შევახსენებ, რომ გუშინ ფაქტობრივად გადაუღებელი წვიმების შემდეგ დღეს უკვე სამეგრელოს ფაქტობრივად მთელი რეგიონი სტიქიის შედეგებს ებრძვის და უმკლავდება. ფაქტობრივად ყველა რეგიონში მუშაობს მძიმე ტექნიკა სტიქიის სტიქით მიყერებული ზარალის შედეგების აღმოსაფხვრელად. რამდენადაც ჩვენთვის ახლა ხდება ცნობილი, უშუალო წალენჯიხის მუნიციპალიტეტის მერიაში ახლა მიმდინარეობს თათვირი და იგეგმება თუ როგორ უნდა მოხდეს სტიქიის შედეგად მიყერებული ზარალის აღმოფხვრა და შეიქმნება შესაბამისი ზარალის დამთვლელი კომისია და ამის შემდეგ უკვე მოსახლეობას, რომელთაც ყველაზე მეტად მიადგათ ზარალი გუშინდელი სტიქიის შემდეგ, აუნაზღაურდებათ სწორედ ეს ზარალი.